ლამბორჯინი? ქართველებო! რას? დეზადო. დეზა. ძალიან გყოთ გამომართი. გამომართი, გამომართი. ძალიან. კალათბურთი ჯობია, კალათბურთი. დღეს არის 31 დეკემბერი, ჯერ კიდევ 2025 წელია და ჩვენ დღეს გადავწყვიტეთ, რომ ბევრი ადამიანი და ბავშვი დავასაჩუქროთ. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში დილით ადრე ავდექით და დავიწყეთ საჩუქრების ყიდვა შეგროვება და მოვედით გარაჟში და აი ამ შესანიშნავი სასწაული მანქანით. რომელი წლიანია ძმა? 1977. ზეც ჭამს? სვამს. ძალიან კაი მანქანა არის, ძალიან კაი სანტა არის. ანუ რამდენი წელია რაც დადიხარ, ესე არ იგებს საჩუქრებს? მე 11 წელს ითვლის. მე 11 წელს ითვლის და ახლა უკვე ამ ყველაფერს გადავიღებთ, მეც შეუერთდი ბატონ სანტას, თქვენი სახელი? ნიკოლოზ. ნიკოლოზ სანტას შეუერთდი მე და დღეს ერთობლივი ძალებით უტევთ, რომ გავახაროთ ყველა. უფრო იმ ადამიანებს მივანიჭებთ ოდნავ უპირატესობას, რომლებიც ახალი წლის დღეებში მუშაობენ და სახლში არ არიან და არ ქეიფობენ, არ ისვენებენ და ასევე რა თქმა უნდა ბავშვებს, იმიტომ რომ მათია ახალი წელი. არხი გამოიწერეთ, დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად. ბავშვების თავშეყრის ადგილზე მოვედით და კი ხედავთ რაც ხდება. ხარიათ მანქანაც, საჩუქრებიც. მადლობა. გაიხარე. გაიხარე ძმო. სახანძროზე გვინდოდა ჩუქება სიმბოლურად, მაგრამ თურმე დაუნებებიათ თავი, მუშაობენ. თქვენ როცა გექნებათ დრო, ჩაუჯექით ბიჭო. ოპერერივზე. აბა, რა ვაზ დაესწა? ეს ასევე და შუ გიყურე და ბალეში. მადლობა, მადლობა. გავალახარ. რას ფიქრობთ, როგორი წელი იქნება? იმედით მაგარი. შევეცადოთ, რომ მაგარი იყოს. Later with me under the mistletoe. გამარჯობა. და შენ რას თამაშობ ხოლმე? კალათბურთს? არა, მოდი. კალათბურთი ჯობია, კალათბურთი. გადავაფიქრებინე. მაგარი კალათბურთელი რო დადგეს ახლა ამის გამო. მაგარი ალბათ როდისმე დამპატიჟებს თამაშს. NBA-ში თუ მიგვიწვია. Lovely songs we all heard before as they walk from house to house. Откуда? Мы из Казахстана. Поздравляем вас. Грузия, как нравится? Хорошо, хинкали покушали. Хинкали. ქართველების ნაკლებობა არის რუსთაველზე. ნამდვილად, უფრო არაქართველი ბავშვები ჭარბობენ. ხო, არა უშავს, არა უშავს. ტურისტული ქვეყანა ვართ და კარგია რომ ახალ წელს ისვენებთ. ბევრი მნახველი ყავს თბილისს. ქართველებო, ქართველები ხართ? გენაცვალეთ გულში. როგორ მიხარია ხოლმე იცი ქართველს რო ხედა. გული მithდება რა. Oh yeah. როცა კი, რა თქმა უნდა, თოვლის ბაბუასთან არ ვიდა. თოვლის ბაბუასთან. მოდი თოვლის ბაბუ რა. ესენი იყვნენ უკვე რომ თითქმის რო აღარ ჯერათ თოვლის ბაბუის, მაგრამ თოვლის ბაბუც ძმა. ხო. As they walk from house to house to wish us all a Merry Christmas. ჩემ ოპერატორსაც ხო არ ვაჩუქებ. ბიჭია? ბიჭია. რა გაჩუქოთ? სათამაშო მანქანა. სათამაშო მანქანა? ვაჩუქოთ. მანქანა თუ ტრაქტორი? რომელი გინდა? ტრაქტორი, ტრაქტორი. რა მაგარია, ჩემი კაცი. სო, თოვლის ბაბუ. უთხარი, მაგრამ მიულოცე ახალი წელი ხალხს. გილოცავთ ახალ წელს. უთხარი, ესეთი საჩუქარი უჩუქებია ვინმეს, როდეს. თოვლის ბაბუა ყოფილა შენთან. კი. ჰა? დეზადორ ჩუქნიდა ხოლმე. რას? დეზადორ. დეზა. რა ვარს, რა ვარს. ასე. კალათბურთს ხო არ თამაშობ ჩემ ხო? კალათბურთი, აბა მრავალს დაესწარი. გამარჯობა. შვილიშვილი ხო არ ყავთ? კი, რატომაც არა. ბიჭი გოგო? გოგო. გოგო. მყავს შვილიშვილი. აა, ოთხივე გოგოების გვინდა. აქ სურათს იღებენ თოლის ბაბუსთან. ოთხი საჩუქარი არის. ვეცხოვროთ. დიდი ბედნიერად და მადლობა. ჯანმრთელად. აი, ჯანმრთელად, ბედნიერად. მადლობა. ილოცავ ბრავოს და ეს მოდის ყოფილიყოს ყველაზე კარგი და საუკეთესო წელი. მე ასაკის სათამაშო არ არის, მაგრამ უფრო პატარა დედმამიშვილები თუ გყავთ, იმათ გაახარებთ. თქვენ გამოხვალთ თოვლის ბაბუები, თქვენ დედმამიშვილები. აბა მრავალ. Christmas tree, wishing all a Merry Christmas Day. Oh, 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 oh. Can you show me a really good Christmas time? თონის პურის რიგში მივდივართ და უნდა ვიკითხოთ ვინ არის ბოლო. საახალწლო ციებს ხელება, რა არის რიგი? ბოლო ვინ არის? თქვენ ხართ ბოლო. გამარჯობ, მრავალ ახალ წელს გილოც. მრავალ დაესწარ. ოპა. ბოლო არის თონის პურის რიგში, ეს გამოგადგება ჭადრაკი, იცი რომ. აი დიდი ხნიანი თამაშია. თამაშობ ჭადრაკი. და შეგიძლია მეგობართან ერთად თონის პურის რიგში ითამაშო. მრავალ დაესწარ. Can you show me a really good Christmas time? ილოცავს მრავალ ახალ წელს დაესწარეთ ყველა. აბა მაგრა. ეს უცებ გზაზე გაგვეჩიტნენ ბავშვები და არც ესენი დავტოვეთ უსაჩუქროთ. თოვლის ბაბუ რა სიტყვი როგორ მიდის საჩუქრების ძალიან გადაცემა? მაგრა, ძალიან მაგრა. მე რა გახი როგორ ვანათებ. ხალხს პატრული გონია და გადადის. Make up their minds. I don't mind the same old thing. ხე კი, აი მანქანაში ის და რა არის? მანქანაში ის და დრო ექნება ბოლო ბევრი და ვინც არის? ვინმეს ეთამაშება ნარდს იმდენი დრო გექნება. გელას ნარდია ეს. გელა ვინა? კვარკვალა გელა არ იცი? კი, როგორ? შეგიძლიათ აქვე თუ არ ყავთ ვინმე? მოუცხოთ ერთი ხელი? მოდი გადმედი კაფე. Let's talk about a real good Christmas time. მომიგო, ეს კაი დღე გაქვს. გარდიც შენ შეგხვდა, სულ გამარჯვებული იყავი 20-26-ში და შემდეგ წლებში. ბრავო. ერთ ფოტოსაც გადაიღებს. You're giving something special to me. აუხარდა? ძალიან კაი. I don't mind the same old thing. მოდი, თან უნდა აგარჩევინო. რაც გინდა? ამაში მანქანები, სატვირთო მანქანები. მე მინდა ეს ლამბორჯინი? ყვითელი თუ წითელი? წითელი. წითელი, წითელი, წითელი. Can you show me? შვილიშვილები 4 4 1 6 თვის 1 4 წლის 1 10 Oh, it's Christmas time. And everybody's running around. აი მალადეც. ეს ყველაფერი შეიძლება. სანტას ქსივა გვაქვს. აბა მრავალ ახალ წელს. მრავალს, მრავალს. ანუ შევიდარჩები. რა არ მინდა მაგდენი. მაშინ მოდი უნდა გაჩუქო ყველი. არა, არ მინდა ჩუქება, კაცო. ვიცი რომ მაჩუქებ რაღაცა, მაგრამ უნდა ჩავეტიო. ყოველ წელს თქვენ რო ჩუქნით საჩუქარს, ეხა ჩვენც გვაქვს თქვენთვის საჩუქარი, აი ესეთი მანქანით მოვედით. თოვლის ბაბუაც მოვიყვანე. შეგიძლია მოხვიდე და არჩიო, შეგვიძლია ჩვენ ავარჩიო. არა, ჩვენ ავარჩიოთ. აი, ეხლავე. ის ხო არა გიტარა. არა, კონკრეტულად იმ ადამიანს ჩუქნით. ის? აი, ქალბატონი არის და იმას უნდა ვაჩუქო. ხო და თუ არ გინდა მაშინ ხეს გვიშლი. გეხვეწები რა. გადაღება თუ არ გინდა დაგვაცადე და გამოვალთ. შვილისთვის, მისთვის. ხო. როგორი გაბო? ძალიან დიდი მადლობა. მრავალს დაესწარით. მე მახსოვს ყოველ წელს ყველს. მოდი. ძალიან დიდი მადლობა, ეხარც მინდა რომ გაჩუქო. არა, ეხა არ ავიღებ. კი. ეხა ერთხელ ჩვენი გამოვა. არა, ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. არა. არა, ძალიან არა, ერთი წამით. მომისმენ, მე ვჩუქნი თოვლის პაპას. აა, თოვლის ანუ სურგუნი და აი გლეხური მარტვილის ჩირი. ძალიან გყოთ გამომართვი. გამომართვი, გამომართვი. ძალიან დიდი მადლობა. ეს ჩემი სახლის არის პირადად, ნაყიდი არა მაქვს. აი, გაგახსენებთ ბავშვობა. არა, რამდენს გვაძლევ, არ გვინდა, მართლა ოღონდ. ეს არის ძალიან კარგი ჩირი ჯანმრთელობისთვისაც და ძალიან აბა, დიდი მრავალს მადლობა დაესწარი. ყველაფრისთვის, მრავალს დაესწარით და მიულოცეთ უღრმესი მადლობა. ჩვენს მოსახლეობას. ყველას გილოცავთ მთელ საქართველოს ბედნიერი წელი ყოფილიყოს ყველასთვის. მალე ხდება უკვე ახალი წელი, ესეთი დროა და ძალიან დიდი მადლობა მამა. გემრიელად დაესწარით, აბა. მაინც არ გაგვიშვა უსაჩუქროთ აი ესე დახუნძულები მივიდივარ. მოგებაში ვარ. მოგებაში. წამო რა, წამო რა. სადაა კი. ვიღაცა ორი ბუხოის 60 წლის ტიპი მოვიდა და ორი გიტარა გვაჩუქეს, სიმონ. ორი გიტარა. ვერ მოვასწარი გადაღება და თოლის ბაბუა ეკაჩავებოდა ორ თვალდი. ჩერო. მიდი აბა. ბიჭისთვის გაგატან ესეთ მადლობა დიდი. ჩაგეტევა? კი. ოპეჩი. კი. აბა მრავალ დაესწარი. ვინც ასევე მადლობა ბედნიერად, ძალიან. ჯანმრთელად და გახარებული იყავ. ვინც ასევე. ასევე მრავალ. ჰო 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 ჰო. ეგ არის სტერეოტიპი, რომ ეგეთი უნდა იყოს, ხო თოვლის ბაბუა? ჰო ჰო ჰო, არ გააკეთე. უკვირთ ჩვეულებრივი რა ხარ. რა თუ იზა. ჰო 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 ჰო. ჰო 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 ჰო. აბა გილოცავ, მრავალს დაესწარი. გაჭედა მოძრაო, აი იქ არის კიდე ბავშვი. დარარან დან დამ დარადამ დარადამ დარადამ. რა ვახარ? მოდი გაჩუქო რამე. ბავშვს ასწავლე. ჩემი ნაცნობი გლოვოს კურიერი გამეჩითა და ვაჩუქე. რა შვები ძმა? ბავშვი ყავს? ბიჭი თუ გოგო? გოგო. იგარი ხარ, გავარ. დაიღალე სანტა? პატარა ბრეიქი არის და თოვლის ბაბუ ჩურჩხელას შეჭამს და გავაგრძელებთ ისევ. ეს ის ჩურჩხელაა? ჩვენმა მეგობარმა რო გვაჩუქა ისე. მაგარი ჩურჩხელა ზა. კიდევ იღალე ისე სიმართლე რომ გითხრა. სასიამოვნო დაღლა იყო ეს და მე უკვე ისა მაქვს, რომ აი შემდეგი წელი როდის მოვა, კიდე ესეთ რაღაცა გავაკეთებ. აი, მადლობა მეგობრებო ყველას. შემდეგ წელს შევხვდები. შენ გასაქცევი ხარ ხო? ლაპლანდიის მარშრუტკები გადიან. აღარ გადიან ეგენი ხო აკრძალეს ბიჭო. აკრძალეს, მაგრამ რომ იქ ავტობუსი, ლაპლანდიის ავტობუსი უნდა იპოვო. რომელი საათი? გვიანია ფეხით წახვალ? მედიც რა. მაგრად ლევან. აბა. არხი გამოიწერეთ. გადაცემის წარმოდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.